ღონისძიებას თელავში ნიკო სულხანიშვილის სახელობის სამუსიკო დარბაზმა უმასპინძლა. პროექტის მიზანია ქართული კლასიკური მუსიკის პოპულარიზაცია და საქართველოში მცხოვრები ქართველი მუსიკოსების გაერთიანება. საკონცერტო სერიების მხარდამჭერია საქართველოს კულტურის სამინისტრო და თბილისის მერია. კონცერტებზე სრულდება როგორც ქართველ კლასიკოს კომპოზიტორთა შედევრები, ასევე ქართველი თანამედროვე ავტორების ნაწარმოებები. პროექტის დასკვნითი საღამო თბილისში კონსერვატორიაში 5 დეკემბერს შედგება. ეს გახლავთ პროექტი, რომელიც ეძღვნება ქართულ კომპოზიტორთა ნაწარმოებებს, მათ პოპულარიზაციას და საქართველოში მცხოვრები ქართველი მუსიკოს-შემსრულებლების გაერთიანებას. უმნიშვნელოვანესია ასეთი ღონისძიებების ჩატარება და ძალიან მიხარია, რომ მთელი წელი გაგრძელდება ეს ფესტივალი არა მხოლოდ თბილისში, არამედ სხვადასხვა ქალაქებში, მთელი საქართველო იქნება ჩართული და ეს პროექტი მოიცავს სხვადასხვა ჟანრს, გაცოცხლდება ძველი კომპოზიტორების ნაწარმოებები და ასევე რაც არ შესრულებულა საქართველოში. ჩვენ სასწავლებელში მართლა ზეიმია, არის საოცარი განწყობა, საოცარი მოლოდინი, იმიტომ რომ დღეს არის კონცერტი ქართული მუსიკის საღამოებიდან, აი ამ პროექტის ფარგლებში, რომლის ხელმძღვანელი გახლავთ თამარ ლიჩელი. სპორტის სამინისტროს მხარდაჭერით საქართველოში მზიური საჩეგბურთო.